დღეს 28 სექტემბერია გუშინ მიზეზთა გამო, ობიექტურ მიზეზთა გამო მე ვერ მოვახერხეთ ჩემი პოზიციის გაცნობა თქვენთვის, ჩემი მოსაზრების გაცნობა თქვენთვის თემაზე 27 სექტემბერი სოხუმის დაცემის დღე უმნიშვნელოვანესი თარიღი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. რა იყო ეს ობიექტური მიზეზი, რა არის ეს ობიექტური მიზეზი და ის რომ მე მემზადებოდი გუშინ ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტისათვის, რომელიც იცით თქვენ ყოველ შაბათს ღამის 12 საათზე, ახლა უკვე მხოლოდ ედიტორიალის ნაწილი იქნება ხოლმე წარმოდგენილი 20-25 წუთიანი, ხოლო კვირაობით, აი დღეს კვირაა, 1 საათი დამრჩა ჩემს მორიგ პირდაპირ ეთერამდე. კვირაობით დღის 3 საათზე იქნება როგორც შესავალი, ისე ინტერვიუები. დღეს საინტერესო სტუმრები მეყოლება ლაშა ზებისაშვილი და რომან გოცილიძე. ეს წუთია ვესაუბრებ ბატონ რომანსაც და ბატონ ლაშასაც, მაგრამ ამ თემაზე ოდნავ მოგვიანებით, ან საერთოდ ვილაპარაკებ დღეს, ახლა ვილაპარაკებ სწორედაც რომ 27 სექტემბერზე, ანუ გამოვასწორებ შეცდომას და ვილაპარაკებ თემაზე რა მოხდა 1993 წლის 27 სექტემბერს. ეს არის ეროვნული მასშტაბის კატასტროფა და ტრაგედია. და ამ ტრაგედიის ავტორი არის არა ხუნტა ხელისუფლება, ჩვენ ყავდა იმ ხანად ხუნტა ხელისუფლება კიტოვარისა და იოსელიანის და სხვათა თავკაცობით, რომლებმაც რასაკვირველია შეცდომა კი არ დაუშვეს, არამედ დანაშაულებით ჩაიდინეს ქართული სახელმწიფოს წინაშე, მაგრამ მაინც ეს არ არის ის ამბავი, არ არის კიტოვანი იოსელიანის ბრალი ისე და არც აფხაზების სეპარატისტული ორგანიზაციების თუ მოძრაობების თუ სეპარაციის ბრალია, არძილბასი და სხვებისა, არამედ ეს არის რასაკვირველია ბრალი რუსეთის ფედერაციისა, რომელიც დემოკრატიული გვეგონა, ან ბევრს ეგონა, მათ შორის დასავლეთში იმხანად, თუმცა ის დღიდან საბჭოთა კავშირის დანგრევისა, ან 91 წლის მიწურულიდან რუსეთის ხელისუფლება, რუსეთის კგბ, რუსეთის ფსბ, გერუ SVR, სხვა სპეცსამსახურები, კრემლი, მოსკოვი და არ ვიცი ომსკიც კი, ყველა მოკლედ მთელი პოლიტიკური ელიტა, პრაქტიკულად მთელი პოლიტიკური ელიტა 1-2 სააბის გამოკლებით, რომლებიც იმ ხანად ოპოზიციაში იყვნენ, მაგალითად ნავადვორსკაიას გამოკლებით, რასაკვირველია ლამობდა, რასაკვირველია გამოთქვამდა სურვილს და ყველაფერს აკეთებდა საიმისოდ, რომ საბჭოთა კავშირიდან გრეული საბჭოთა კავშირი აღდგენილიყო და ემზადებოდა რევალშისათვის და აკი მოახერხა კიდეც ნაწილობრივ რევალში მაშინაც იმ ქვეყნებზე და იმ ხალხებზე შურისძიება, რომლებიც მას აუხდნენ და ახლაც გარკვეულწილად წარმატებას აღწევს, მეთქი როგორ თქვა, მაგრამ დიახ, ყოველ შემთხვევაში ცდილობს საბჭოთა კავშირის აღდგენას, ახლა კონვენციურ ომშია უკრაინასთან და ჩვენთანაც ომის მდგომარეობაშია, მაგრამ ეს სხვა თემაა. 93 წელს ჩვენ სწორედაც რომ რუსებმა და არა აფხაზებმა დააგვამარცხეს და კარგია რომ უკვე შემდგომ პერიოდში 15 წლის თავზე 2008 წელს ჩვენ როგორღაც ამოვთქვით რომ კონფლიქტი აფხაზეთში ან კონფლიქტი ცხინვალის რეგიონში სამხრეთ ოსეთში იყო არა კონფლიქტი ქართველებსა და აფხაზებს ან ქართველებსა და სამხრეთ ოსეთელებს შორის, ეს იყო კონფლიქტი საქართველოსა და რუსეთს შორის ამ რეგისტრში აყვანა იმ კონფლიქტისა 90-იანებისა ასე მაგალითად სწორი სტრატეგიული ნაბიჯი, სწორი სტრატეგიული გადაწყვეტილება, სწორი სტრატეგიული ქმედება იყო, ოღონდ მანამდეც თუ რომ გვექნა ეს და არ დაგვეყვანა ეს ეთნო კონფლიქტამდე, ვინც ის იქნებ უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩენილიყავით, სხვა თუ არაფერი დამარცხება უმცირესობასთან უფრო მკაცრავად ამ სიტყვისთვის, ამ ჟარგონისთვის უფრო ტეხავს, ვიდრე დამარცხება რუსეთთან, რომელიც ესეთი ვეება სახელმწიფოა, ბირთვული სახელმწიფოა, იმპერიალისტური სახელმწიფოა იყო, არის და ჩანს იქნება კიდეც, როგორც ჩვენ ახლა ვადევნებთ მის პოლიტიკას, მის ქმედებას, მისი ლიდერების, მისი პოლიტიკური ელიტების ქმედება, სტრატეგია, ტაქტიკას თვალ ყურს. მოკლედ 93 წელს მოხდა ის, რაც მოხდა, ეს არის ეროვნული მასშტაბის ტრაგედია და 13 თვისა და 13 დღის განმავლობაში იბრძოდა საქართველოს სუსტი, უაღრესად სუსტი სახელმწიფო ამ კონფლიქტში გავეშებული რუსეთის წინააღმდეგ, რომელიც იყენებდა ეთნო კონფლიქტი კი არ იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ეთნო სეფს, ერებს, ხალხებს იყენებდა საჩვენს წინააღმდეგ, იმისთვის რომ გითხარით საბჭოთა კავშირის აღდგენა დაეწყო, პროცესი დაეწყო და შური ეძია, რაც თავარია იმისათვის ჩვენზე მათ შორის და პირველ ყოვლისა ჩვენზე, რომ ჩვენ ვიყავით პირველი, ერთ-ერთი პირველი კი არა, ნამდვილად პირველი სახელმწიფო ბალტიის სახელმწიფოებს არ გულისხმობ, ვინც რუსეთს წინააღმდეგობა გაუწია და ასე ვიტყვი, ვინც ხელი უკუღმა
არტყა მანამდე ეს გამსახურდიას პერიოდი იგულისხმება და პრინციპში უკვე შემდგომაც 95-96 წლებიდან შევარდნაძემას ოღონდ უაღრესად ტექნიკურად, უაღრესად ტაქტიკურად, უაღრესად ოსტატურად მიიღო რა საქართველოსთვის სასარგებლო ცალკეული გადაწყვეტილების საერთაშორისო კონტექსტში გადაწყვეტილებები შევარდნაძემაც ხელი უკუღმა არტყაგან არა, მაგრამ შევარდნაძეც კი, რომელიც მათ კაცად ეგულებოდა რუსეთს იმ ხანად, იმ პერიოდში, ანუ ეგულებოდა რომ ის რუსეთის კაცი იყო, რამდენადაც ის მუშაობდა საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრად და ერთგვარად ითვლებოდა ელიტის ნაწილად, შევარდნაძესაც კი გაუბედა, ასე ვიტყვი, შევარდნაძესაც კი აკადრა უფრო ზუსტი რომ იყო და შევარდნაძესაც კი წაართვა დროებით რასაკვირველია აფხაზეთი 93 წლის 27 სექტემბერს მომრგვალდა ეს ამბავი, დასრულდა ეს ამბავი დროებითო ბევრი ჩვენგანი ამბობს და მართლაც დროებით გარკვეული პერიოდის შემდეგ რასაკვირველია ჩვენ შევალთ დავბრუნდებით აფხაზეთში, დევნილები ვისაც სურვილი ექნება დაბრუნდებიან საკუთარ მიწა-წყალზე და მათ როგორღაც უნდა მოახერხონ, ისე როგორც აფხაზებმა უნდა მოახერხონ ეგრეთ წოდებული მშვიდობიანი თანაცხოვრება, რაც გულახდილად გეტყვით, რასაკვირველია იქნება ძალიან რთული, ურთულესი, ვიტყვი ასე, მაგრამ ამავდროულად უნდა ვთქვა ისიც, რომ სხვა გამოსავალი არც აფხაზურ ეთნოს, არც ქართულ ეთნოს, არც საქართველოს, არც აფხაზეთს, არც აფხაზეთს ცალკე თუგდებათ, ასე ვიტყვი, რაც სხვადასხვა შეცდომა, რასაკვირველია არ აქვს, მოკლედ აფხაზებს არ აქვს სხვა გამოსავალი, twinierან გარდა საქართველოსთან ინტეგრაციისა ამა თუ იმ ფორმით, რასაკვირველია პოლიტიკურ ავტონომიას მათ ვერავინ დახპირდება, ბიძინა ივანიშვილის გარდა, ნორმალური თბილისი, საქართველოს ნორმალური ხელისუფლება, სახელმწიფოზე ორიენტირებული ხელისუფლება მათ პოლიტიკურ ავტონომიას ვერ დაპირდება, მაგრამ აი კულტურული და ეკონომიკური ავტონომიები, თეზი მაგალითად, თავისუფალი ეკონომიკური ზონები და ადგილობრივ ბიუჯეტში იმ თანხის სრულად დატოვება, რაცაც გამოიმუშავებს ძალიან განვითარებადი და განვითარებაზე ორიენტირებული და პერსპექტიული აფხაზეთის რეგიონი, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა, რასაკვირველია შესაძლებელია ნორმალური ხელისუფლების პირობებში, უბრალოდ აქვე ვიტყვი, რომ სამწუხაროდ მე ვერ ვხედავ საქართველოს პოლიტიკურ სპექტრში, თბილისში მოქმედ საქართველოს პოლიტიკურ სპექტრში ზაობას კი არა, კონცეფციებსაც კი როგორ, აი რა შეთავაზებები გვაქვს, რასაკვირველია, სწორი ბრძანებაა, რომ შეთავაზებებს არანაირი აზრი არ აქვს, მანამ სანამ ხელსაყრელი ვითარება არ შეიქმნება ჩვენს ქვეყანაში აფხაზეთის დასაბრუნებლად, ცხინვალის რეგიონის დასაბრუნებლად და თავის მხრივ ხელსაყრელი ვითარება შეიქმნება მაშინ, როგორც კი რუსეთი დასუსტდება და ამ მომენტუმს იგრძნობ, მაგრამ მეორე მხრივ ჩემი მოსაზრებით გარკვეული ესეთი ქაღალდზე დატანილი რაღაც კონცეფციები მაინც უნდა არსებობდეს და ხელისუფლებად წოდებული ბანდა ამას რომ არ აკეთებს და ვერ აკეთებს ეს გასაგებია, ხოლო ოპოზიციურ სპექტრს იქნება და სულ მინიმუმ იმისთვის, რომ დევნილების ხმები მოიპოვოს, მეტი დევნილის ხმა მოიპოვოს, ეს კონცეფციები ამასთან არა მხოლოდ დევნილებზე ორიენტირებული, არამედ აფხაზური საზოგადოება, აი ენგურ გაღმა მაცხოვრებელი საზოგადოებისათვის საინტერესო ეს კონცეფციები მონახაზე მაინც უნდა ჰქონდეს, მე ვერც ერთ პოლიტიკურ სპექტრში არსებულ ვერც ერთ პოლიტიკოს და პოლიტიკურ ჯგუფს ვერ ვატყობ მზაობას და კონცეფციებზე მუშაობის მზაობას, თუმცა არიან ცალკეული ჯგუფები, დასაკვირველი, რომლებსაც რაღაცა კონტურები, რაღაცა მონახაზები ამასთან დაკავშირებით აქვთ. ეს არ არის ჩემი ძირითადი სასაუბრო, მე ვლაპარაკობ ეროვნულ ტრაგედიაზე მომხდარზე 27 წელს, რასაკვირველია რუსეთმა ელცინის, რუსეთმა, რომელიც პუტინის რუსეთზე დემოკრატიულად გვეგულება და ასე მიიჩნევს ცივილიზებული სამყაროს სამწუხაროდ, ჩვენ თან მიმართებაში და არა მხოლოდ ჩვენთან მიმართებაში გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ საქართველო უკან წიაღში დაბრუნებულიყო კრიმ, возвращается в родную гавань, ხო, ერიბი საკუთარ რუსეთის წიაღში ბრუნდება. ეს არის კონცეფცია, რომელიც 2014 წელს წამოაყენა უკვე ელცინის შემდგომმა პრეზიდენტმა პუტინმა, შლეგმა ლიდერმა, მაგრამ აი აფხაზია ვირნულეს в родную гавань, ხო, აფხაზეთი დაუბრუნდა რუსეთს, აფხაზეთი დაბრუნდა რუსეთში, ეს მანამდელი კონცეფცია არ გამოთქმული, არ გამოხატული, მაგრამ საბოლოო ჯამში ამაზე ლაპარაკობდა, აფხაზებმა უნდა გაიგონ და დაინახონ, არ ვიცი აფხაზური თორე სიამოვნებით მიმართავდი აფხაზურელზე, რომ ისინი არიან ოკუპაციის ქვეშ და საქართველოს ნორმალური ხელისუფლება არა ბიძინა ივანიშვილისაც ხადია
მათ თან ნორმალურ ხელისუფლებასთან უმალს ჯობს ურთიერთობა, ვიდრე ბიზინა ივანიშვილის ხელისუფლებასთან ეს ერთია, მაგრამ ვიდრე რუსეთის ხელისუფლებასთან და რუსეთთან, რომელიც ახდენს ოკუპაციას ცალკეული რაღაც რბილ თბილი და არც თუ იშვიათ შემთხვევაში არ რბილ თბილი მეთოდებით. იქ ჩვენ გვახსოვს ინციდენტები, რომლებიც გარკვეული მიწის ნაგლეჯებს კი ტერიტორიებს, სანატორიუმებს და საკურორტო ზონებს ეხება, ეს გადიოდა და გადის ამ მთის ხალხი აფხაზების თავმოყარეობაზე. ამასთან მათ უნდა იცოდნენ, რომ უკლებრივ ყველა დევნილს, რომელიც ეხლა გადმოსახლებულია ენგურგახმა და რომელთან მიმართაც ეთნიკური წმენდა ჩაიდინა რუსეთის ფედერაციამ და არა აფხაზურმა სეპარატისტულმა მოძრაობამ, ის იმ დევნილებს აქვთ უფლება დაბრუნებისა. ეს ცხადზე ცხადია და ეს უნდა გავასიგრძე განებინოთ აფხაზურ საზოგადოებას. ახლა რაც შეეხება ბიზინა ივანიშვილის მიდგომას კონფლიქტების მიმართ, მე არაერთხელ მსმენია, კულისებში მსმენია, მეთქი ასე ვიტყვი, მაგრამ პრინციპში ამას ღიადაც ამბობს ქართული რუსული ოცნება, რომ აკეთებს აპირებს შემდეგს. აქ უნდა მოსპოს დედაქალაქში და სხვა ქალაქებში უნდა მოსპოს აღმოფხრას დაპირისპირება ჩასპოს, ესე ვიტყვი, ოპოზიცია და კრიტიკული აზრი, უკვე შემდგომ, როდესაც დაიგულებს დამშვიდებულ მისევეული გაგებით დანარჩენ ქვეყანას, ანუ თბილისს, მოდი ასე ვიტყვი, დემონსტრანტი აღარ იქნება ქუჩაში და Facebook-ზე არავინ დაწერს ბიზინა ივანიშვილი რამდენად რუსია, როცა ამას გააკეთებს, ბიზინა ივანიშვილის ხელისუფლება აპირებს გააკეთოს შემდეგი. პირველი, ის აპირებს, რომ ცეცხლის განუახლებლობის ხელშეკრულებაზე ხელი მოაწეროს და დაჰპირდეს აფხაზებსა თუ ოსებს, რომ არავითარ შემთხვევაში თბილისი ძალისმიერი მეთოდით არ დაიბრუნებს, არ ეცდება დაბრუნებას აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონისა. თითქოს სწორი მიდგომა, მაგრამ როდესაც ამ ხელშეკრულებას დებდა მერე ემანდ რომელიმე სხვა ხელისუფლება შემოარღვევს, იმიტომ რომ გარდაუვალი აუცილებლობა დადგება ამისი, მერე უკვე აფხაზებს უჭირავთ თუ ოსებს უჭირავთ კარტი, ბანკოს ქაღალდი ისეთი, რომელიც გაცილებით ჭრელია თუ ჭრელია საერთაშორისო ასპარეზი. ისინი ყოველთვის დაიწყებენ აპელირებას, რომ თუ შენ ხარ მემკვიდრე ბიზინა ივანიშვილის, ანუ წინა ხელისუფლებისა და შენ ქვი არავის ამ მნიშვნელობა აქვს, რაღაც ნაციონალურ მლელო ძლიერი საქართველოს ამ მნიშვნელობა აქვს, შენ როგორ უნდა შენ შემოარღვიე შენივე წინა ხელისუფლების, ანუ ქვეყნის მიერ დადებული პირობა. აი ამიტომაც სხვა ყველაფერთან ერთად ამგვარი პირობის დადება არ შეიძლება, იმიტომ რომ რომელიღაც ეტაპზე გარკვეული გარემოებების შექმნის გამო შენ პატარა, მაგრამ მცირე სპეცოპერაციის ჩატარება შეიძლება მოგიწიოს სოხუმში, რათა ერთი მუჭა სეპარატისტები, ასე რომ ეძახით ხოლმე, აიყვანო რამდენადაც ისინი უშრიან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას ხელს და ისინი თამაშობენ, სწორედ ისინი და მთლიანად აფხაზური საზოგადოება თამაშობენ რუსულ თამაშს. რუსული თამაში კი არის საქართველოს მაქსიმალური დასუსტება და საქართველოს სუსტია მანამ სანამ ტერიტორიული ერთობა, როგორც ტერიტორიული ერთიანობა, როგორც ასეთი აღდგენილი არ არის. მეორე მხრივ ეხლა ესეც უნდა ვთქვათ, რომ ხვალ რომ ვიღაცამ გვაჩუქოს რუსეთმა, ცხადია, მაგრამ ამას არც გააკეთებს, მაგრამ მაინც რომ გვაჩუქოს აფხაზეთი და ცხინვალი, აი ესე გადმოგვიგდოს მიწის ორი სერიოზული ნაგლეჯი ჩვენთვის 20% ჯამში ტერიტორიისა, ჩვენ მზად არ ვართ. ბიზინა ივანიშვილის ხელისუფლება მზად არ არის იმისთვის, რომ ეს იჩუქოს და იბრუნოს, იმიტომ რომ მასაც არ აქვს არანაირი პოლიტიკა შემუშავებული დევნილებთან მიმართებაში, რეპარაციებთან მიმართებაში, ურთიერთობასთან მიმართებაში, ეკონომიკურ ურთიერთობასთან მიმართებაში, ეკონომიკური პროექტები არ აქვს, იმიტომ რომ არც ყავს ინტელექტუალური რესურსი ისეთი, რომელიც აფხაზს ეთყოდა, რომ მოგვიბოდი ეხლა გალში გავაკეთოთ ეს, ან ოჩამჩილეში გავაკეთოთ ეს. ამ უკანასკნელში ოჩამჩილეში შეიძლება ახლავე, აი მე რა ვიცი, მაგრამ მაინც ერთი სერიოზული პროექტის გაკეთება ახლავე შეიძლება შეთავაზება ყოველ შემთხვევაში. ეს თუ არის ანაკლიის სპორტი, შენ შეგიძლია გაუერთიანო ანაკლიის სპორტი ოჩამჩილის სპორტს და ერთიანი ინფრასტრუქტურულ სივრცეში, ჩავისვრის ინფრასტრუქტურულ ეკონომიკურ სივრცეში წარმოადგინო ეს ორი პორტი, მით უმეტეს რომ ოჩამჩილეს ღრმაწყვოვანება, როგორც ასეთი ბუნებრივად არის ერთგვარი, მე არ მინდა ვთქვა რომ ყოფილი მეთქი, ოღონდ ეს ყველაფერი დაფუძნებული უნდა იყოს იმაზე, რომ რუსეთი უნდა გავიდეს, რუსი ჯარისკაცები უნდა გავიდნენ და აფხაზებში ეს უნდა გააღვივო. სხვათა შორის ეს შეგვიძლია გააღვივო, მათ შორის ისტორიის გამოყენებითაც თურქეთში და საერთოდ ახლო აღმოსავლეთში მაცხოვრებელი მოჰაჯირები
და შთამომავლები შეიძლება შენ რო სწორი პოლიტიკა გქონდეს არ გქონოდა თუნდაც მიხეილ სააკაშვილის პირობებში შენ შეგიძლია რომ მათი რესურსი გამოიყენო მათი ანტირუსული ანტირუსეთული განწყობები გამოიყენო საქართველოს ისტორიის საქართველოსთვის ისტორიის პერსპექტივაში ისტორიის სასარგებლოდ რასაც რასაკვირველი არავინ არ აკეთებდა ხოლო ბიზნა ივანიშვილის ხუნტის წევრებს რომ მიმართო ხუნტის დიახ სწორედაც რომ რა არის რატომ არ იყენებთ თურქეთში არსებულ ქართველობას, აფხაზობას თუ გნებავთ ასე ვიტყვი, რუსეთის წინააღმდეგო, ისინი იმასაც კი ვერ იტყვიან რა არის ეს, ანუ როგორ საერთოდ წარმოდგენა არ აქვს მოხაჯირების საკითხზე, ან იმ პრობლემებზე თუ იმ ამბებზე, რომლებიც მიმდინარეობდა, რომლებიც რომელსაც ისტორიული კონტექსტი, ისტორიული მნიშვნელობა აქვს და მოხაჯირების პრობლემაზე პირველ ყოვლისა, ხო? და ეს არა მარტო თურქეთშია ეს მოხაჯირების თავმავლები, არამედ არიან ზოგადად ახლო აღმოსავლეთში განფენილები, სადღაც მეტი, სადღაც ნაკლები და მე მაგალითად ვიცი ერთი უცნაურესი კი არა ძალიან ცნობილი გვარი შერვაშიძის გვარის წარმომადგენელი აფხაზი არ ვიცნობ აფხაზი რომელიც აფხაზები არიან როგორც ისინი რომლებიც ძალიან დიდი ბიზნესი საკმაოდ დიდი ბიზნესი აქვს თურქეთში მაგრამ აი არც არავინ არასოდეს დაკავშირებია მათ ფილმის კომპანიის სახელის მახსოვდა თორსი ფარმაცევტული ბიზნესში იყო ეს კაცი მაგრამ შესაძლოა ცდები ვინმე ოდესმე დაკავშირებია გავარებოთ ახლა ამას თავი ვილაპარაკოთ იმაზე როგორ ვაბრუნებთ ჩვენ აფხაზეთს ჩვენ სიახში რუსეთის დასუსტებას უნდა დაველოდოთ ბევრი იტყვის და მეც დავეთანხმები მაგრამ რუსეთის დასუსტება ერთია რუსეთის სუსტდება მეორე ამ მომენტუმის როგორც ასეთის გამოყენება მე ახლა რომ არ წავიდე ამასობაში კონტექსტი დამეწყება თან ეს უნდა ავტვირთოთ ხო და არ იყენებს საქართველოს de facto ხელისუფლება კი არა არც ერთი ხელისუფლება მომენტუმებს რომლებიც შექმნილი იყო არა პრინციპში მომენტუმების შექმნილი არ იყო ეხლა მეც ვამბობ ხო რას აპირებს ბიზნა ივანიშვილი ბოდიშის მოხდას აფხაზებისთვის კონფედერაციის შეთავაზებასაც აფხაზები მაღალი ალბათობით არ მიიღებენ და კონფედერაციას კიდევ აქვს თავისი მინუსი როგორც კი შენ სამთა კავშირს ქმნისანი პოლიტიკი აღვაჩინე ეს არის დანარჩენი საქართველო ეს არის ცხინვალის რეგიონი სამხრეთ ოსეთის თუ გნებავთ ეს არის არასწორი ტერმინია არასწორი ტოპონიმიკაა ცხინვალის რეგიონი დანარჩენი მთლიანი საქართველო არ კახეთი გურია იმერეთი და სამეგრელო და ასე შემდეგ და ეს არის თქვა აფხაზეთი როგორც კი შენ შესთავაზებ ამ სამთა კავშირის შექმნას და ემანდ იმ შემთხვევაშიც კი თუ ხელს მოგიწერს ასე მაგალითად ცხინვალის რეგიონი ამ ხელშეკრულებაზე მას უკვე შემდგომ პერიოდში ეძლევა სრული უფლება რომ დატოვოს ლეგიტიმურად დატოვოს კონფედერაცია როგორც ასეთი იმიტომ რომ ამ პირობას თვალისწინებს პრაქტიკულად ყველა კონფედერაცია თუ ის ეკონომიკურად ძლიერი არ არის და ეკონომიკურად ძლიერი ვერ იქნება ჩვენი ქვეყანა ერთიანი ცალ-ცალკე არსებული კიდევ კარგი ხნის განმავლობაში მით უმეტეს ბიზნა ივანიშვილის და ბიზნა ივანიშვილის ნეპოტისტურ კორუფციული ხელისუფლების პირობებში ეს უნდა ვიცოდეთ ამიტომ ესეც კი ჯერ არ მიიღებენ აფხაზები და ოსეები მაგრამ ეს პირობაც კი ეს ტაქტიკა თუ სტრატეგიაც კი რასაკვირველია შეცდომითი ტაქტიკა სტრატეგია ბოდიშის მოხდა კონფედერაცია რუსის ბაზის დაკანონება აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში ბაზების ჯავაში ცხინვალში სოხუმში ოჩამჩილეში გუდაუთაში და შესაძლოა გალში და შესაძლოა გაგრაშიც ვინიცის ხო ეს იგი ოჩამჩილე გუდაუთა სოხუმი გალი და შესაძლოა გაგრა ანუ 4-5 ქალაქი და ჯავა და ცხინვალის რეგიონი ჯამში 6 ქალაქი ეს არის რუსული ანკლავის დატოვება ჩვენს რეგიონში ასეთი მამის შემდეგ ბიზნა ივანიშვილი თუ პარალელურად ბიზნა ივანიშვილი ეტყვის აფხაზებსა და ოსებს რომ ის უარს ამბობს საქართველოს ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებაზე საერთოდ ევროკავშირისკენაც არ მიდის ეს უკვე ნათქვამიც აქვს და ასე შემდეგ ოღონდაც კი აფხაზეთი დაბრუნდეს და თითქოს ყველა ჩვენგანი ამას მიესალმება ტერიტორიული ერთობა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ჩვენთვის საცოცხლო მნიშვნელოვანია მაგრამ უნდა ვიცოდეთ იმ შემთხვევაშიც კი თუ ეს ყველაფერი ისე წავა როგორც ბიზნა ივანიშვილის მოკლე ტვინს წარმოუდგენია მოკლე ტვინს იმიტომ რომ მას ქართველების გაკეთება ნაბიჯების საჭადრაკო სვლების საჭადრაკო გეოპოლიტიკური სვლების გაკეთება რომ არ შეუძლია ეს ფაქტია რომ არ შეუძლია ეს ფაქტია ამ შემთხვევაშიც კი რომელიმე ახლანდელი ან რომელიმე მომავალი ხელისუფალი რუსეთისა გადაგაგდებს და ნებისმიერ შენს ანტირუსეთულ ნაბიჯს ჩაგითვლის ანტირუსეთულ ნაბიჯად იქნება კიდეც მოდი ასე ვიტყვი და ისევ წაგართმევს ეს იყო ხო ცხინვალის რეგიონი ისევ წაგართმევს გამოგართმევს
ცხინვალის რეგიონს. ისევ მით უმეტეს რომ ბაზები ექნება, ისევ წაგართმევს, გამოგართმევს აფხაზეთის რეგიონს, მით უმეტეს რომ ამ რეგიონში დაკანონებული თბილისის მიერ და დანარჩენი საქართველოს დედაქალაქის მიერ დაკანონებული ბაზები ექნება და კი საზოგადოება იტყვის ნაწილი რომ ეს არის საოკუპაციო ძალა თუ ჯარი როგორც იყო ეს 70 წლის განმავლობაში 21-დან ვიდრე 91-მდე და შემდგომ პერიოდშიც მაგრამ მეორე მხრივ ეს საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს მიერ ხელმოწერილი აქტი იქნება ეს რომ ვიცოდით განსხვავებით ორჯონიკიძისაგან რომელიც დამოუკიდებელ საქართველოს არ წარმოადგენდა და შემოიყვანა მე-11 არმია და მე უკვე მე-11 არმიის მემკვიდრეები დარჩნენ ამ ქვეყანაში, მაგალითად საკავკასკივაენი ოკრუგი, ხო, აქ ჩვენ გვექნება ფორმალისტურად დამოუკიდებელი საქართველოს მმართველობის მიერ ხელმოწერილი აქტი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსის ჯარი საოკუპაციო სულაც არ არის და რუსის ჯარი აქ არის კანონიერად იმყოფება ამ ჩვენს ქვეყანაში, რაც ერთი ასად გაართულებს მომავალი თაობებისთვის რუსის ჯარის გაგდების შესაძლებლობა მოესპობათ პრაქტიკულად იურიდიული ძალმოსილება ყოველ შემთხვევაში იურიდიული საყრდენი ყოველ შემთხვევაში არ ექნება მომავალი თაობების ბრძოლას და ის უკვე დასთავდება სისხლის ღვისათვის. დიახ, ესეც დავარქვევ ჩემს ვიდეო ბლოგს, ბიძინა ივანიშვილი სისხლისათვის იყენებს კი არა სისხლისათვის იმეტებს მომავალ თაობებს სისხლის ღვისათვის იმ შემთხვევაშიც კი ან იმ შემთხვევაში სწორედ თუ ბიძინა ივანიშვილის პროექტი ახლა გავა ანუ საქართველოს გახდება პრორუსული და ვიღაცა დამშვიდდება და ვიღაცა იტყვის ოხრა მაგარი რამ მოხდაო საქართველოში, იმიტომ რომ ასეთები გამოჩეკა ბიძინა ივანიშვილმა და რუსეთმა საკუთარი პროპაგანდისტური მანქანების მეშვეობით და გამოყენებით და მეოხებით, უკვე შემდგომ ამ ადამიანების შვილები ასე ვიტყვი, ასე უნდა აუცილებლად 10, 15, 20, 25, 30, 40 წლის შემდეგ გამოვლენ ქუჩაში შვილები ჩვენი და იტყვიან რომ რუსეთის იმპერია გასაგდებია და მათ გაუჭირდებათ, იმიტომ რომ დე იურე საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს მმართველის მიერ ხელმოწერილი აქტი იქნება მათ წინაშე დადებული კონტრარგუმენტად რომ შენ მაწინაპრებმა მოაწერეს ხელი საქართველოს რუსეთიზაციას და შენ ლაწირაკო გასიბრძვი საქართველოს დამოუკიდებლობისა თუ გამოკვლევის გამტკიცებისათვის თუ რუსეთისაგან განთავისუფლებისათვის როცა აგე თურმე ასეთი რამე ხდებოდა პირობითად 75 წლის წინ იტყვის რომელიმე მომავალი ივანოვი ეტყვის რომელიმე მომავალ გამსახურდიას შევარდნაძეს ტაბლიაშვილს ნებისმიერი თქვენი გვარის წარმომადგენელს მაისურაძეს აბაშიძეს და სხვებს აბაშიძე ყველაზე ვრცელი გვარია დიდი გვარია ჩვენთან გამდიადაც ვიცი. კარგით, მოკლედ ეს იყო ჩემი ვიდეო ბლოგი 27 სექტემბერი ჩვენი ტრაგედია და ჩვენ არა მარტო უნდა ვიგლოვოთ 27 სექტემბერი, არამედ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ საიმისოდ, 27 სექტემბრის შედეგები, როგორც ასეთი აღმოვფხვრათ, ხოლო სათაური ამ ვიდეო ბლოგს ექნება შემდეგი ბიძინა ივანიშვილი სისხლის ღვრისათვის, სისხლის დაღავრისათვის იმეტებს მომავალ თაობებს. ნახვამდის.